4 წელიწადში შეიარაღებული ძალები საკონტრაქტო სამხედრო სამსახურზე სრულად გადავა. ირაკლი ალასანიას ინფორმაციით 2016 წლამდე სამხედრო გაწვევის ვადები ეტაპობრივად შემცირდება. იანვრის ბოლოს თავდასხმის სამინისტრო საზოგადოებას რეფორმების საკუთარ ხედვას წარუდგენს, რომელიც ექსპერტებთან კონსულტაციის შედეგად შეთანხმდება. ასევე ცნობილი ხდება, რომ ISAF-ის ოპერაციის დასრულების შემდეგ ავღანეთში ქართული ჯარის ამოცანები საბრძოლო აღარ იქნება. საქართველოს თავდასხმის მინისტრის განცხადებით უკვე მიმდინარეობს დაგეგმარება, როგორი მისია ჩამოყალიბდება ISAF-ის დასრულების შემდეგ. დასრულება იქნება მისიის ავღანეთში, ანუ აღარ იქნება საბრძოლო მოქმედებებში. საქართველო არ მიიღებს ჩვენი ძალების სამხედრო შეიარაღებული ძალები მონაწილეობას, მიიღებენ ტრეინინგში ჩვენი ავღანელი კოლეგების განათლებაში და გამოცდილებაში, ამ სამხედრო გამოცდილების, რომელიც დაგვიგროვდა ბოლო წლებში.